მივდივართ, დღეს სუში უნდა ვჭამოთ. სალომე, გამოიხედე აქეთ. ეი. აი ა. Miami Brickell Avenue. მოვედით მე და სალომე სექსი ფიშში. ხო, როგორ შეიძლებოდა რომ არ მომეყვანა და არ მენახებინა მაიამის საუკეთესო რესტორნები. მე მომწონს. და იმედია რომ სალომესაც მოეწონება. სალომე, როგორ მოგწონს? ყველაზე გვიანი დრო, როდესაც შეიძლება ბავშვის აქ შემოსვლა, არის 7 საათი და 45 წუთი და ნუ ეხლა ჩვენ ეხლა ქართული ამბები ხო იცით, ცოტა ურთიერთობები რაღაც ქართული ბლატი რო ქვია, ხო იცით? ნაცნობობა და რაღაც, ცოტა გამოვიყენე ეს ამბავი რა, ნუ ეხლა რას ისავ? კლასი არის ცხოვრება. სალომე, მანახე ეგ წიგნი რა. რა ქვია მაგ წიგნს? თამარ ბაქრაძის Kaleidoscope of Addiction. ანუ ქართულად როგორ გამოდის? Kaleidoscope of Addiction. ანუ addiction რა არის ქართულად? გამავიწყდა. მოკლედ ისე მოსწონს სალომეს ეს წიგნი, რომ რესტორანშიც კითხულობს, ზოოპარკშიც კითხულობს, ყველგან კითხულობს ამ წიგნს, ხო? მოგწონს? კარგია? Cool.